მოგესალმებით ყველას, მეგობრებო. დღეს ამ ვიდეოში ვაპირებ რომ დავიჭიროთ სამი დამნაშავე Red Dead Redemption-ში, რომლებიც Red Dead-ის მთელ ტერიტორიაზე არიან მოფანტულები. ნახოთ, რეალურად შევძლებთ თუ არა სამივე ადამიანის მარტივად დაჭერას. გამარჯობა შერიფო, მე აქ ვეძებ ადამიანს, რომელიც არის ძებნილი და მის პოვნაში თქვენ მე გადამიხდით თანხას. ბარტ ავანგრო და $60 სიხდიან მის დაჭერაში. როგორც შერიფმა მოგახსენა, ძალიან ბევრ რაიმეში არის ეჭვმიტანილი ჩვენი დამნაშავე, რომელიც საძებნელადაც მივიდა. ეს ადამიანი არის მკვლელი და მძარცველი. რა თქმა უნდა, ორივე ისჯება მკვლელობით. ბარტ რაღაცა გვარი არ მახსოვს. ოპანა, შემოვედი ტერიტორიაზე ძმაო. ეს არის, მე მგონი, ლიმოინ რეიდერების ერთ-ერთი წარმომადგენელი თუ არ ვშდები. ლერემი თქვა, ზუსტად არ მახსოვს სახელი, მაგრამ მე მგონი გვალანეთ მაინც რაღაცები. კაუჩი ერთ-ერთი განგის წევრი. სიტუაციას ეხამე, რასაც უყურებ, რავი, ჯერჯერობით სახიფათო არაფერი არ ჩანს. ერთადერთი წეგან კარავი დავინახე და ეგარი და ეგ. ისე მაინც ჯობია რომ ანი არაღიან რაღაც ავიღოთ, იმიტომ რომ ოდესაც განგის წევრის წინააღმდეგ მივდივართ, რაღაცა უნდა ძალიან საშია ხოლმე. იმიტომ რომ განგის წევრებს ყოველთვის ყავთ ძალიან დიდი რაოდენობით დაცვა. დაცვა არის ის, რაც უნდა გავარღვიოთ იმისათვის, რომ თვითონ დამნაშავეს მივაგნოთ. აი ძმაო, აი ეგ არის პონტი, მე მგონი. ხო არ გადაობ, კაიფში არიან, მე მგონი, ის უბედურეფი. რამოდენიმე ადამიანს ხედავთ. ჯერ პირველ რიგში ქსურს აგე იმას დავადგეთ ზადანიდან და ჩავარწყათ თავში რაიმე ბლაგვი საგანი. თუნდაც ბასრი იყოს, რა მნიშვნელობა აქვს. თავალია მოკდეს. აბა მოდი ჯიგარო, აბა მოდი ჯიგარო. ოპ. ჩუმა, თარგი, არაფერი. ყველაფერი კარგად არის. ოპა, იმან არ დამინახოს, ხო არ გადაოფ. წესსა და გამენტ უნდა მოვკლა, ხო? იმედი მაქვს. ცოტა კი გავსის ხლიანი, მაგრამ არა უშავს, რას დავეძებ. ოპ, ოპა, ჩუმა. მაგრამ რაღაც ჩუმად, ხმას ვეღარ ამოიღებ, ვეღარასოდ. ეხლა რომელია წარმოდგენა არა მაქვს. ჩანდაბა, ესეც აქ არის. ეს ხო არის, ბიჭო? Stranger. გადმოეთრია. ჩუმად შენც. კარგად იყავი ჯიგარო. ეს ვინ არის? ოი, შენ ხო არა ხარ ჯიგარო? ოი, დებილო. შემდგომში ციხეში შეძლო დაძინებას. დაეგდე ბიჭო ძირს, ეხა რამე შარია რამიტეხო. ზანიზიზე ბიჭო. მეგონა რაღაც დაცვა, რაღაც ხოვაზე ხამეთქი. გავლუთოთ მაინც ყოველ შემთხვევაში ძალიან საკაიფო რაღაცები აქვს ხოლმე უმეტესად ბაუთი ჰანტინგის მისიებში დამნაშავეებს. აჰა, სილვერ პოკეტ ვაჩი მშვენი არის რამეა ჩემი ცხენი. მოდი ჯიგარო. მართლა მეგონა რომ ძალიან გამიჭirdeboda რა ამ ყველაფრის გაკეთება, იმიტომ რაღაც განგის ერთ-ერთი წარმომადგენელია და მეთქი ძალიან დიდი დაცვა ეყოლება მეთქი. ან 4 თუ 3 კაცი იდგა, ბაზარი არ არის, მაგრამ განგრეულ кайფში იყვნენ იმენა, არაფერს აზრი არ იყვნენ. აი ეგრევე ძმაო, მივედი. ამას ეძინა იმენა, გაშხლართული იყო თავისთვის და მივედი ძმაო, ჩემთვის წაჩვი და დაჟე გავაღვიძე, ხოაზე ხარ, გავიძებულზე დავიჭირე რა. ეხა მიყოს დანიშნულების ადგილას, ანუ ციხეში. რათა გამოუკეტოს და საუბოთ შემდგომში ჩამოახჩობენ, ხო რა გავაკეთო. ეგრე ხდება. აა ამ წლებში ეგრე ხდებოდა ყოველ შემთხვევაში. ბიჭო, რა ამს გავს სახელი ქვია იმენა ამ ადამიანს? ბარტ ქვია, ანუ და ეს ჯონ მასტოი ახსნათ პარტით რომ იმართავს რაღაც ისეთ შეზავებს ჩებავს თვითონ მემეძახის. კაი, ჩამოვედი დანიშნულების ადგილას თქვენ ციხეში, ძალიან სასიამოვნო დროს გაატარებთ, იმიტომ რომ შემდგომში სიკვდილი გერით, ბატონო პარტ. მოიყვანე შერიფო დამნაშავემ, სად გინდათ რომ განვაწესო ეს ადამიანი? ზოგადად სროუბერის შერიფის განყოფილება არ მომწონს, იმიტომ რომ ქვემოთ არის ხოლმე სელები და ხოვაზი ხარ. არ მიყვარს ხოლმე ქვემოთ ჩასვლა. კაი, რომელს იგი შევნია ჯიგარო? ა, სხვა გზა არ არის, მაინც და მაინც ამაში უნდა ჩაგაგდო. მაგრამ ორივე ერთად იგივე პრინციპი შენც რა მნიშვნელობა აქვს? პირველი დამნაშავე დაჭერილია. მადლობთ, მადლობთ. შემდეგი ბაუთი ჰანტინგის მისიისათვის ჩამოვედით ბლეკვატერში. ესა ჩვენი ბლეკვატერის შერიფის განყოფილება, სადაც უნდა მოვძებნოთ პოსტერი დამნაშავის შესახებ. და ნახოთ რეალურად რამდენს გიხდიან ამ დამნაშავის დაჭერის შემთხვევაში. $30-იანი. ბევრს არ გიხდიან, მაგრამ რავი. ვინაიდან 100%-ზე ვცდილობთ Red Dead-ის დახურვას, ყველა დავიჭიროთ. ჰერმან ზიზენდორფ. მოხციკაცია როგორ ჩანს. $30 ეს ცოტა მაინც ცოტა არის, მაგრამ ალბათ $30-ს იმიტომ გიხდიან, რომ მარტივი დასაჭერია უფრო მოხუცი ადამიანი ხო? ბატონო შერიფო, შეგიძლიათ ინფორმაცია მითხრათ ამ ადამიანის შესახებ? როგორც ჩანს, ეს ადამიანი ბლეკვატერში მხოლოდ ღამით მუშაობს და რასაკეთებს წარმოდგენა არ მაქვს. ანუ რეალად მითხრა შერიფმა, მაგრამ კარგად არ მოусმინე და. მე ხო ჩემო uncle, რასაკეთებ? ანუ ვიღაცა uncle-ს უთხავს. მინდა აუცილებელია რომ ღამით გავიდეთ სანადიროთ იმ ადამიანზე, მოდით დავიძინოთ. აქ სულ რაღაც $1 ღირს სასტუმრო ოთახი ერთი დღის განმავლობაში. რეალურად ეხაც რო ეგრე იყოს, რა მაგარი იქნება წარმოედგინეთ. დავიღვიძეთ და შუა ღამია. ახლა არის დრო რომ დავიჭიროთ ეს ადამიანი შუაღამისას ბლეკვატერში. და ძალიან საინტერესო მისია, რადგან არც ერთი დამნაშავე ამ ყოლია დასაჭირი, რომელიც ღამით მოქმედებს. და მხოლოდ ღამით ჩანს, რაც მთავარია. Locate Hermann Zizendorf. სადღაცა აქ უნდა იყოს და როგორც ჩანს გერმანელია. სახეზე მახსოვს ეგ მასტი, როგორ გამოიყურება. შესაბამისად, რთული არ იქნება მისი პოვნა. ძალიან საინტერესოა რასაკეთებს. როგორ ჩანს სამუშაო ნაწილები უნდა გავჩეკოთ და ანუ რას ჩალიჩობს ეს ადამიანი, პოსტა ვერ ხვდები. შვიდ მოსახლეობას ფულს ახევს თვითონ? კატა, ხუარ გადო. ტიკი ტიკი
კიტი? არა, როგორ ჩანს, ხო, აქ არაფერი არა. გადავიდეთ მეორე workstation-ზე და ვნახოთ იქ თუ დაგხვდება ჩვენი დამნაშავე, რომელსაც დავიჭერთ, გავკოჭავთ და ჩავაბარებთ პოლიციის განყოფილებაში. გამარჯობა. მეორე სართულზე ავიდე. ოპა, რაღაცა თემა არის აქ. ან ვიღაცა არის. ოპა, აქ არის ხوار გადაოფ. ხوار გადაოფ. და მოტყდა ეს დამპალი. მოდი აქ შენი. ჯონ, რა საკეთებს ბიჭო? კიბეზე ავიდე ეს უპატრონო ეს. სად არის? აქ შეტეხა? ეგ შეტეხა, აქ შეტეხა. მოდი აქ შესაქონელო. როგორ დამიტყდა ბიჭო თუ და? ვაიმე, მოდი. ოპა, სად დაგიჭირე შენა გაო შენ? დისმის. მოდი აქ, დაეგდი აქ. რა ნაკლია. მასტი როგორ ჩანს სამშენებლო წერტილებში რაღაც მასალებს და ფულს იპარავდა. ამინ, what the hell man? გავლუთოთ პირველ რიგში, იმიტომ რომ შეიძლება ძალიან კარგი რაღაცები ქონდეს, ხა მაინც ქურდი ადამიანია ხო გესმით და რა თქმა უნდა უკეთესი რაღაცები რა ქონდეს ვიდრე სტანდარტულ ადამიანს. შვენიერი როგორ ჩანს მეორე ბაუნტი ჰანტერი ამოვიყიდეთ ზურგზე. ეხა წავიდეთ და ჩავაბაროთ ეს ადამიანი პოლიციის განყოფილებაში. ვიცი შე დამბალო რომ მაგის გამო გამოდიხარ ხოლმე ღამით რომ ვერავინ ვერ დაგინახოს, მაგრამ მე არწივის თვალები მაგ და ძალიან მარტივად შევძელი შენი დაлахვა როგორ იპარავდი რაღაცებს სამშენებლო საიტებიდან. თალახე რა კარგად აცვია ამ დამპალს. ეთქვა კაი მაყუ წაჭრიდა ხო იცი მაგით. და რო თქვი რაღაც 30 დოლარს იხდიან, ეთქვა მოხუცია მეთქი და არ დაატყა და ფლეში ვით შემი ხوار გადა. თან გერმანელია როგორ ჩანს. გამარჯობა შერიფო, მოვიყვანეთ თქვენი დამნაშავე დანიშნების ადგილას. ზენდორფ. ხო, სწორად გამომიცნია. Put the German indicator. დააპატიმრეთო, ჩააგდეთ გალიაშიო ეგ გერმანელიო. აჰა, ეგ არის მაგ. მეორე დამნაშავეც დაჭერილია. მადლოთ ფულისათვის ბატონო შერიფო. ჩამოვედით Saint Denis-ში. Red Dead Redemption-ის ყველაზე დიდ ქალაქში რათა დავიჭიროთ ამ ვიდეოში ყველაზე ძლიერი, ყველაზე საშიდა, ყველაზე საზღარი დამნაშავე და ხო, სხვადასხვა ყველაზე ძვირიანიც. ეგეც ახსანიშნავია. ეხლა წავიდეთ პოლიციის განყოფილებაში Saint Denis-ის, რათა ვიპოვოთ ჩვენი დამნაშავის პოსტერი. ой ბოდიში შერიფო, ბოდიში ბრა ბალიში, ბოდიში მით. გამარჯობა ბატონო. ეს არის ჩვენი 85 დოლარიანი დამნაშავის პოსტერი. ეს არის ანტონი ფორმენი, რომელიც აქამდე უკვე შეხვდა Red Dead-ის ისტორიაში და ერთ-ერთი მისიაც გვაქვს Red Dead Redemption-ში ამ ადამიანის შესახებ. ეს ბაუნტი არ ამოვარდებოდა არტურით, რომ ცუდი გადაწყვეტილება მიმეღო და ანტონი ფორმენი მომეკლა. დარწმუნებული ვარ, რომ საკმაოდ რთული დასაჭერი იქნება ანტონი ფორმენი, ვინაიდან რა თქმა უნდა 85 დოლარს იხდიან, 85 დოლარს სიმარტივეში არავინ არ გადაგიხდის, ხო ლოგიკურია. გვექნება შეიარაღება, ბახაბუხი და ტონა ძალიან ბევრი უბედურება რაღაცა. მინიმუმ 5 კაცის მოკლა რომ მომიწევს, ეგ ფაქტია. მაგრამ ანტონი ფორმენი ჩვენ გჭირდება ცოცხალი, სხვა შემთხვევაში არაფერს არ აქვს აზრი. ჟანდაბა ხალბატონო, ბორში გადმოასხეს მე მგონი, ბორში და ადამიანს დაასხეს ზემოდან. კაი, ნეტა ბორში ყოფილიყო. მე რეალურად მეგონა რომ შორს ვიქნებოდი წასასვლელი ამ ბაუტი ჰანტიგის მისიაზე, მაგრამ Saint Denis-ში ვეხდება ეს ყოველივე როგორც ჩანს. ანუ შორს არ გვიწევს რა წასვლა. Saint Denis-ში არის ჩვენი დამნაშავე და ქალაქში დამნაშავე არასოდ დამიჭერია. ყოველთვის მიდიოდა რაღაცა wilderness-ში, ანუ ხოვაზე ხართ რას ვიცი, ქალაქ გარეთ გავდიოდი ხოლმე. ყოველთვის რო ეს ადამიანი დამეჭირა, მაგრამ ამ შემთხვევაში ანტონი ფორმენი აი ამ ბარში არის. სადაც მე სხვადასხვაშორის ნამყოფია და თაგვებიდან გავათავისუფლე ერთ-ერთ ვიდეოში მე ეს ადგილი. შევიდეთ და ვნახოთ რა აქვს ჩვენთვის სათქმელი ანტონი ფორმენს. ეს ხომ ჯონ მარსტონია, ვირთხების მძალებელი. Okay, Anthony Formens vezep patono bartendero. Shetam alo akamt dara esakoneli. Modi. Opa, tsheni. Midi. Unda davetsio. Da gicher sakhes gagadrop shenaglo shen. Ara sheni dacera tuli shet. Там алло, модиак, бичо. Рамденжер უნდა დაგიჭიო და რამდენჯერ უნდა გაპატიო ცუდი საქციელი, ჰაშე დამპალო. არტურმა ხო არაფერი არ გიქნა და არ მოგკლა. აი მე სახლებს უნდა მიყიდო რა. ანუ ერთი ცუდი პონტი ისაა, რომ სხვისი ცხენი მოვიპარე ამ წამს, მაგრამ არაუშავს იმედია მეპატიება. საკმაოდ ძიმე დამნაშავე დავიჭირე ამ წამს. რო სტროფია ცხენი ხوار გადაო. ჰაჰა, ხوار გადაო, გაუხსენა ის სიტუაცია, თილი ჯექსონის მეგობარი ხარო შენო. არტურზე იცახის, შენი სანხარო არა ის უფრო დიდი იყო. მაშიო, ეგ ხარ, აი იცოდა ვინ ვიყავი რეალურად. გაიხსენა ხო არ გადაო ფანტონი ფორმენმა არტურ მორგანი, რომელმაც გაათავისუფლა ეს ადამიანი რეალურად და არ მოკლა. მიუხედავად იმისა, რომ შეეძლო. ანუ ძალიან ისიზე დავიჭირა, ანუ 85 დოლარი იმენა წამებში ავიღე ხო არ გადაო, ბრატ. მოვედით შერიფის განყოფილებაში. ბატონო ანტონი ფორმენ. ამჯერად ვეღარ მოახერხეთ სამწუხაროდ შემგან გაქცევამ. დიახ. ბატონო შერიფო, ანტონი ფორმენი მოიყვანეთ თქვენთან, რათა ჩააყუნოთ ციხეში და შემდეგ ჩამოახჩოთ. ქენგან მიდა 85 დოლარი. ეგ არ დაგავიწყდეს. სწორე შენც არ დაგადგება კარგი დღე. კაი, ჩემი ფული მიდა ბატონო შერიფო, 85 დოლარი. უღმესი მადლობა სერ, ეს ჩემთვის ძალიან დიდი პატივია. და ეგეც ეგრეთ მაო. სამივე და
დამნაშავე არის დაჭერილი. რა თქმა უნდა, ამ ვიდეოს თუ 500 ლაიქი იქნება, შემდეგი ეპიზოდიც თავისთავად იქნება Bounty Hunting-ის მისიები. ძალიან დიდი მადლობა ყველა დღევანდელისთვის, ეს ვიდეო ალბათ დალაიქეთ, ახი გამოიწერეთ, მე კი მომავალ ვიდეომდე დაგემშვიდობებით. Adios.